ჩემო ტკბილო ადამიანებო, უმორჩილესად გთხოვთ, მუხრიჩუქებზე დამდგარი რო გვიშველოთ რაღაცა. უკვე ძალიან დაძაბული მდგომარეობაა, ჩემ ხელა ქვები ცვივა ჭერიდან. ვისაც არ ჯერავს მობრძანდეს ნახოს, აი ჩემი მდგომარეობა რა დღეში ვარ. აი იქიდან ჭერი ცვივა უკვე ვარდება. მთელი ჭერი თითქმის ისეთი დღეში ვარ. მე მარტო არა ვარ, პატარები მყავს სახლში. მე თვითონ ჯანმრთელობის პრობლემა მაქვს აგერ დასიებული სახე, თვალები, ხელები. აი არ ვიცი რა, ძალიან გამოვლილი მდგომარეობა გვაქვს უკვე. ამ დღეს, იმიტომ გაწუხებთ. გთხოვთ გვიშველეთ რა, მალე გამოაცხადებენ ალბათ ტელევიზორში, რომ ამოწყდა ოჯახი ნანგრევებში. სანამ ეს არ მომხდარა, გთხოვთ გვიშველეთ რაღაცა ბინის ქირით, რომ გადავიდეთ აი აქედან. წამლები და პური შევიძინო, არ მომაწოდოთ. აი უმორჩილესად გთხოვთ, უზომოდ გთხოვთ ხალხო, ყველა შეგვიბრალეთ. ნუ თუ ეგეთი ამ განწირულები ვართ, რომ ამოვწყდეთ მთლიანი ოჯახი, გეხვეწებით გთხოვთ რა.